ზურაბ დათუნაშვილმა რუს მეტოქეს 2-1 მოუგო და ბერძნულ რომაული სტილის მოჭიდავეთა შორის ევროპის ჩემპიონატის ფინალში გავიდა. ტურნირი სერბეთში 6 მაისს დაიწყო და დღეს დასრულდება. პირველ დღეს ბრინჯაოს მედალი 66 კილოგრამში გოგა გოგიბერაშვილმა მოიპოვა, ხოლო 130 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან არაბულმა. დღეს გამარჯვებულები ბოლო 4 წონით კატეგორიაში გამოვლინდებიან. სამი ქართველი მოჭიდავე ტურნირს საწყის ეტაპზე გამოეთიშა. ფინალური ბლოკის შეხვედრები თბილისის დროით 21 საათზე დაიწყება.